მოგესალმებით გოგა თევზემ. თამთასა მისი შეყვარებულის ისტორია ყოველთვის ცნობილი და აქტუალური თემაა. მიუხედავად იმისა, რომ წყვილი ცდილობდა არეაქტიურად საზოგადოებაში, თამთა შეყვარებული პარისი ამ თემასთან დაკავშირებით სუსტი აღმოჩნდა. წყვილი ამერიკაში ისვენებს და პარისი ინსტაგრამზე ყველაფერს პოსტავს. ბოლო ფოტომ, რომელიც მან დადო, დიდი ყურადღება მიიქცია. პარისმა ასფალტზე დაწერილი სიტყვა მამიკო გადაიღო, რომელსაც წითელი გული ერთვის და სორი შეატვირთა. რამაც სერიოზული ეჭვი გააჩინა იმის შესახებ, რომ პარიზი ემოციებს ვერ მალავს და ამ გზით ცდილობს საზოგადოებას აუწყოს, რომ თამთა ორსულადაა და ის მალე მამა გახდება. მილიარდერ პარისლაც ისი, გარდა იმისა, რომ მილიარდერია, ის საოცრად სიმპატიურია და თავად ჰარი ჰილტონზე იყო დანიშნული, რომელსაც არც მეტი არც ნაკლები თამთას გამო დაშორდა. თავდაპირველად ისინი მეგობრობდნენ, თუმცა ეს მეგობრობა მალევე გადაიზარდა დიდ და ძლიერ სიყვარულში, რომელსაც დიდი ხანი მალავდნენ. შემდეგ პარისმა საცოლე მიატოვა და თამთასთან ერთად ცხოვრება გადაწყვიტა. პარისმა მალე თამთას შვილიც გაიცნო და დასასვენებლად დაიწყეს ერთად სიარული სამივემ. პაპარაცებს კი მათი არცერთი მოგზაურობა არ გამოპარვიათ. ამ ეტაპზე წყვილი ამერიკაშია, სხვადასხვა მუსიკალურ ფესტივლებზე დადიან და სავარაუდოდ ოჯახისთვისაც ემზადებიან. ჯერჯერობით თამთა არ ადასტურებს ინფორმაციას მისი ორსულობის შესახებ, თუმცა რაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მომღერალი ამას არც უარყოფს. თამთა სასიყვარულო ურთიერთობები საზოგადოებისათვის ყოველთვის საჯარო იყო. 14 წლის ასაკში ის გათხოვდა შმაგი ხაჭვანზე, რომელთანაც ეყოლა შვილი, ანა ხაჭვანი. შემდეგ თამთა საბერძნეთში წავიდა. პოპულარობის მოპოვების შემდეგ მისი რჩეული გრეგორი პეტროკო იყო. მოგვიანებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ რომანი ესია მატიბასთან ჰქონდა, რომელიც დადასტურდა. თუმცა წყვილი მალევე მიხვდა, რომ ერთმანეთისთვის არ იყვნენ შექმნილები და ვერ ეწყობოდნენ, ამიტომ ურთიერთობაც დაასრულეს. შემდეგ კი თამთამ გაიცნო პარისი, რომელთანაც არც მეტი არც ნაკლები 4 წელი იყო. წყვილმა ერთად ცხოვრება გადაწყვიტა და ამდენი წლის შემდეგ ისინი უკვე შვილს ეცელოდებიან. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ გოგა თივი და დაელოდეთ მომდევნო საინტერესო ვიდეოს.